საქართველოს ადგილობრივი თვითმართველობათა ეროვნული ასოციაციის პრეზიდენტმა მამუკა აბულაძემ 2012 წლის ანგარიში წარადგინა. ანგარიში შეეხო თვითმართველობებში არსებულ ვითარებას. მისი განცხადებით, ქართული ოცნების მხრიდან ზეწოლა იყო თბილისის საკრებულოსა და ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში, რის გამოც თვითმართველობებს მუშაობაში ხელი ეშლებათ. საგანგაშო მდგომარეობაა მათი განცხადებით სამეგრელოში, კახეთსა და შიდა ქართლში. საქართველოს ადგილობრივი თვითმართველობათა ასოციაციაში ამბობენ, რომ პრობლემების მოსაგვარებლად მზად არიან საქართველოს ხელისუფლებასთან ითანამშრომლონ. 2014 წლის არჩევნებამდე ჩვენ გადაუდებელ აუცილებლობად მიგვაჩნია ყველა დაინტერესებული მხარისა და მთლიანად ქართული საზოგადოების აქტიური მონაწილეობა დაიწყოს ფართო საზოგადოებრივი დიალოგი ადგილობრივი თვითმართველობის სისტემის რეფორმირებასთან დაკავშირებით. თვითმართველობები გათავისუფლდნენ პოლიტიკური წნეხისგან, ნათლად განისაზღვროს მათი ფორმირების არჩევნების და საქმიანობის წესი და ისინი უზრუნველყოფილი იქნეს საკუთარი უფლებების დაცვის სამართლებრივი მექანიზმებით.